ნინიკო მატკავა და სანდრო საბაძე. ცეკვა აფხაზური. ცეკვა აფხაზური. ასევე დიდი მადლობა ანსამბლ არსიანს. უღრმესი მადლობა, ეს ულამაზესი ცეკვა კიდევ უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო გახდა ჩვენ სცენაზე ანსამბლ არსიასთან ერთად. ირაკლი, გისმენთ, შევაფასოთ. სიამოვნებით შემოეკო, მარსიანი ახსენე და ბატონი გიორგი ჭანიშვილი არის ჩვენთან ერთად, რომელსაც მივესალმებით აქედან. გვიხარია, რომ ყოველ ეპიზოდზე ჩვენთან ერთად ხართ. რაც შეეხება ნინიკოს და სანდროს, მოკლედ, იმდენად სწრაფი ტემპი იყო, რომ კვიკსტეპზე აღარ თქვათ, რომ სწრაფი ცეკვაა, ხო? იმიტომ რომ აი მართლა საოცარი კონტროლი გჭირდება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სისწრაფეში ხდება ყველა მოძრაობა, მოძრაობას ჭირდება სისუფთავე და ამ შემთხვევაში, ნუ ნინიკო პროფესიონალი ხარ, ძალიან კარგად კი არა და არ ვიცი, ეხლა იმაზე კარგად ვერ შეასრულებდი. რაც შეეხება სანდროს, არ ვიცი, ყოველ ეპიზოდზე გამოდი შენიქება, მაგრამ საქებარი ხარ, რა მართლა ქართულსაც ესე ცეკვავ, ბრეიკდანსაც ცეკვავ, ლათინსაც ცეკვავ. ძალიან სამაგალითო არის და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მომავალი თაობისთვის, ვინც უყურებს ამ გადაცემას, ძალიან დიდი მოტივაცია არის. რაც შეეხება მე მგონი წამყვანებმაც შეამჩნიეთ, რომ მეტნაკლებად ერთნაირი ქულები იწერება, ეს იმიტომ, რომ რა თქმა უნდა დღეს არის ქართული ტური და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ რაც ყველაზე კარგად გამოგდით, ეს გამოიტანოთ და მაყურებელს სიამოვნება მიანიჭოთ. რაც უფრო დიდი პასუხისმგებლობა არის ჩვენი მაყურებლისთვის და მე პირადად მოუწოდებ, რომ აუცილებლად უნდა იაქტიუროთ, ყველა გულშემატკივარი უნდა გააქტიურდეს, არ დაგავიწყდეთ, რომ ეს არის კონკურსი და დღევანდელი ქულები და თქვენი აქტიურობა აუცილებლად მოახდენს გავლენას შემდეგ ეპიზოდზე. ცეკვა იყო ფანტასტიკური. მადლობა, ირაკლი. ქალბატონო ეკა, გთხოვთ, შეაფასეთ ჩვენი წყვილი. ნინიკო და სანდრო, ანუ გილოცავთ, მშვენიერი შესრულება იყო, ძალიან საინტერესო და ლამაზი ნომერი იყო, მინდა გითხრათ, ნუ ტემპი აფხაზურის ეს ჩვეული ტემპია განსაკუთრებით უკვე ფინალისკენ როცა მიდის, საკმაოდ რთული შესასრულებელიც არის და კარგი ნამუშევარია ნამდვილად. ბევრი გიშრომიათ და დიდი მადლობა. ია, გისმენთ. ირაკლი, ეკა, ალბათ დამეთანხმებით, ჩვენ რამოდენიმე წუთით ვიმოგზაურეთ აფხაზეთში. და ეს იყო ძალიან სენსიტიური, ძალიან გულისამაჩუყებელი. რაც შეეხება ტემპს, ეს არის მათთვის დამახასიათებელი სისხარტე, რომელიც თქვენ შეასრულეთ და რთული გასარჩევი იყო, რომელი იყო სამეჯლისოს მოცეკვავე და რომელი ქართული. გილოცავ სანდრო, ნინიკო, ძალიან კარგი შესრულება იყო, ასე გააგრძელეთ. დიდი მადლობა, ყველაზე ახალგაზრდა წყვილია, რომელსაც ახლა მე გავააცილებ ოთარის ბელონას ოთახისკენ. კი ბატონო, ველოდები. ვეგებები საქართველოს ძირძველი თვითმყოფადი ულამაზესი კუთხე აფხაზეთი და აფხაზურმა ცეკვამ ძალიან გაალამაზა დღეს ჩვენი კონცერტი, სადღესასწაულო კონცერტი და ქართული ცეკვების ტური. ნინიკო გილოცავთ, სანდრო გილოცავთ. მოდი ახლა ვნახოთ, მე კი მაქვს ეჭვი, მაგრამ ვნახოთ რამდენ ქულას მიიღებთ. ეკა გთხოვთ, 7. ირაკლი 7 და იაც 7. ისევ და ისევ სამი შვიდიანი, 21 ქულა და თქვენ რა სიტყვით? პირველ რიგში ჟიურის მინდა გადავუხადოთ ძალიან დიდი მადლობა მსგავსი შეფასებისთვის და ასევე ვისარგებლო შემთხვევით და არსიანის თითოეულ წევრს, რომელიც დღეს აქ არის და ზურგს გვიმაგრებს, ძალიან დიდი მადლობა უთხრა და ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩემს აღმზრდელ ქორეოგრაფ მარიკა სიხარულიძეს. დიდი მადლობა ყველას, სანდრო. ასევე მე ჟიურის მინდა უთხრა დიდი მადლობა და არსიანს დახმარებისთვის, კოსტიუმები, დადგმა, ჩაცმა, ყველანაირად დაგვეხმარენ და რა ვიცი, დიდი მადლობა. ძნელი იყო? კი. საკმაოდ. საკმაოდ. კარგი, თქვენ ძალიან ბევრი გულშემატკივარი გყავთ და აუცილებლად გულშემატკივრებს უნდა შევახსენოთ თქვენი ნომერი, რომელზეც უნდა დაგირეკონ და დაგიმესიჯონ 09 03 300 357. 357.